რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო იმედის. საღამშვიდობის ქალბატონობა და ბატონობა, მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა კვლავ ამ სტუდიაში ისევ იმავე შემადგენლობით და ისევ იმავე გადაცემით, მაგრამ უკვე გაცილებით უფრო დამთბარ ატმოსფეროში. ზაფხულია, გვაგრძნობინა თავი და როგორც იქნება, მოკლედ ეს ლაბადები, ჟაკეტები, მოსასხამები გავიხადეთ და მე მგონი ხასიათზეც დაგვეტყო, არა ბატონო ზურა? ზაფხულია, ცხელა და ბუღი ასდის ქალაქს. ასდის, კი, მიუხედავად იმისა, რომ ყოველ ღამე კოკისპირული წვიმებია, მაინც ბუღი ასდის. ჩახუტულია, ტროპიკული კლიმატისკენ მიიწევს ნელ-ნელა, ესე იგი გლობალ ვორმინგის ეპოქაში. და მივალთ რა ოდესმე და გავხდები ტაილანდი რა. არ მინდა. ან ინდონეზია. სუწვიმები იქნება? სუწვიმს, აბა რა. მე რა აორთქლება. მე რა აორთქლება, მე რა აორთქლება. მიეჩვევიან არაუშავსაც. ეთერში ვართ ჩვენ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, გადაცემას ეწოდება აკრძალული ხილი, უსმენთ რადიო იმედს, მე გახლავართ რადიო იმედის არაერთი საავტორო პროექტის წამყვანი, დაფნა არის ჩემი ფსევდონიმი, ჩემი თანაწამყვანი გახლავთ საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, ექიმი სექსოლოგი ბატონი ზურაბ მარშანია. და ის არ არის სტუმარი, კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო. ბატონო ზურაბ, გლობალურ დათბობას კი შევეხეთ და გლობალური პროცესები ჩვენ გვაწუხებს ზოგადად. არა მარტო გლობალური, რეგიონული პროცესები შავი ზღვის ზოგიერთ ქალაქებში. ხომ არ გინდათ კომენტარი გააკეთოთ რეგიონულთან დაკავშირებით? რა იმით, რომ კვირამდე ხვდებით ერთმანეთს და ისეთ საოცარ რაღაცებს ვიგებთ. გუშინ იმდენი კომენტარები ვაკეთე რა. დღეს ორი ინტერვიუ მივეცი კიდე. არა, დღეს სხვათაშორის ვერსიის რედაქცია დამიკავშირდა და ტელეფონით ინტერვიუ მივეცი პედოფილიის თაობაზე. დაინტერესდნენ, კი. უშინ კიდე ორი ინტერვიუ მივეცი, ერთი ინტერვიუ ეხებოდა ესე იგი ასევე სექსოლოგიასთან დაკავშირებულ საკითხებს. მეორე ინტერვიუ ასევე სექსოლოგიასთან დაკავშირებულ საკითხებს, როგორც უფრო პოლიტიკურ კონტექსტში. საინტერესო. მე მინდა ვუთხრა ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ თქვენ გაქვთ თქვენი ბლოგი, ბატონო ზურაბ. მაქვს კი იმედი FM, რადიო იმედის, რადიო იმედის ოფიციალურ საიტზე, ვებ გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ჩამოშალოთ, ესეთი ნიშნული არის ბლოგები და იქ ამოიკითხავთ მანანა ჭირაქაძე, ძალიან საინტერესო ავტორი და მე გირჩევთ, რომ წაიკითხოთ მისი ბლოგი. და ბატონო ზურაბ მარშანია, და შეიძლება ბევრისთვის აღმოჩენაც გახდეს, იმიტომ რომ არ შეეხება სექსს ბლოგი. არა, არა. ეხება პოლიტიკას და პოლიტოლოგიას. ის მე გამოდივარ როგორც პოლიტოლოგი, როგორც ყოფილი დიპლომატი. უცხოთ შორის ეს კითხვა დაგვისვა რადიო მსმენელმა, რომ რატომ აძლევს საკუთარ თავსო ბატონო ზურაბი ამდენი სქმის უფლებასო, თან მხოლოდ ერთ მხარეს იცავსო ყოველთვისო? ერთ მხარე ვინ არის? ვის ვიცავეთ საერთოდ? თქვენ ძალიან სერიოზული ოპონენტი ხართ წინამთავრობის და ეს იგივე. ამთავრობის ოპონენტი არა ვარ, მე ხართ, მაგრამ ისეთი რომ აი ყვირილამდე რომ მიდიხართ ისეთი. არა, ყვირილამდე არც იქითან მივდივარ, მე საერთოდ შევია კორექტულობა. იმიტომ რომ მოგესმენდა თქვენ ერთი თქვენ გამოსვლას, კი? ოჯახში ვარ, აღზრდილი და აბსოლუტურად. მე არ მიკადრებია თქვენთვის, მაგრამ ისე ცხარდებით მოკლედ. არა, ახლა ზოგჯერ ემოციები და დაძლევს ადამიანს, ეს ბუნებრივია, ეს არაფერი არ არის, პირიქით შეიძლება კარგიც იყოს. თუმცა ნათქვამია იუპიტერო ბრაზდები, ესე იგი არ ახალ მართალია, მაგრამ ნუ არა უშავს. მე კიდე სხვა ვიცი გამოთქმა, რახან ბრაზდები, ესე იგი დაგამარცხეს. ხო, იგივეა რა. იგივე ლათინური ანდაზიდან გამოდის ეს ყველაფერი. არა, ეს აბსოლუტურად ეს არის უბრალოდ ემოციური რეაქცია და ეხლა რა არის, იცით, ჩემი სტუდენტებიდან მესმის მე ხშირად ესეთი რაღაცა, რომ რა არის, რა თქვენი მოსაწონი არავინ არ შეიქნა, ყველას როგორ აკრიტიკებთ, ამთავრობას, წინამთავრობას, ალბათ მომავალსაც უკვე აკრიტიკებ, აბა რა იქნება. თავრობა ეს კი არ არის ლამაზი ბანოვანი, რომელსაც სიყვარული უნდა აუხსნა. თავრობას უნდა მოთხოვო პასუხი. რო იმუშავოს წესიერად, არ მუშაობდა წესიერად არც წინამთავრობა და დღესაც მაინც და მაინც, რა ვიცი ახლა რა. მოგწონთ თქვენ? აღფსოვანებული არ არ? სიმართლე. მოგწონთ ბრამსი? ფრანსუაზა საგანზე გადავიდეთ ახლა ჩვენ. ხო, პოლიტიკა არ მოსწონთ ჩვენი რადიოს? არ მოსწონთ, ხო, იმიტომ რომ ყველგან პოლიტიკა. რატო საგანში სხვა საუჭესო რა?
Ара, ара, убралот игрцнобо. Миси позиција да ицитра чатва мсвенелеби тулиан ром ჩვენ არ გვაქვს უფლება ჩვენი აზრის ქონის თუ ამ აზრის გამოთქმის. Ара, мсвенелеби საერთოდ რას ფიქრობენ, იცი რა ჩვენ? Მაგრამ ისიც ბადნოზურავ, ჩვენ არ ვართ ჟურნალისტები და ჩვენ არ მიყვავს საინფორმაციო გამოშვება. Ара, იცით რა ხდება? Მე ხშირად შევამჩნიე. Მე ხშირად შევამჩნიე, რომ ადამიანი, როდესაც ესე იგი რაღაც დაუშვათ საქმიანობას ეწევა და აქ რაღაცა ცენზი, მაგალითად პედაგოგი არის, ექიმი არის. Албат ჩვენზეც ვრცელდება ესა ხო მედიის ასე ვთქვათ წარმომადგენლებზე რომელიც ну საჯარო სივრცეში გადიან ხო ასე ვთქვათ და მსმენელს რადიო მსმენელსაც სტუდენტსაც პაციენტსაც ისეთ როგორი წარმოდგენა აქვს რომ ჩვენ ადამიანური მოთხოვნილებები არ აგვაქვს ხო როგორც აი პატარები რო ვიყავით ჩვენი მასშტაბლებლები ტუალეტში დადიოდნენ ხო არ გვეგონა ვერ წარმოვიდგენით ჩვენ ეს კულტურული შოკი იყო და პირას თუ დავინახეთ ეს ეს რაღაცას გეტყვით ბატონო აი ესე მიაჩნიათ მაგათაც მე საერთოდ არ ვფიქრობ ჩვენ ხო ადამიანები ვართ არა და ჩვენ პედაგოგი ტუალეტში არა ნუ ეს ცნობილი ის არის რა ახლა კალკა არის რა ახლა არც მე არ მიფიქრია მაგაზე მაგრამ კი ფიქრიათ მე არა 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 თავის დროზე არა პატარა რო ვიყავით და ახლა რო ფიქრობ ეხლა უკვე ნუ აქ რაღაცა ლოგიკა მაგას. ეს რა არის, იცით? ეს არის ბუნებრივი, აბსოლუტურად, იმიტომ რომ როდესაც რაღაც ადამიანი შენთვის საინტერესოა, ხო? შენ იმისგან ელი რაღაცას, ასე ვთქვათ, არაორდინარულს, მხოლოდ მშვენიერს, არავითარ შემთხვევაში პროზაულს გამიგეთ? არადა ცხოვრება პოეზია არ არის. ცხოვრება არის ძალიან რეალისტური პროზა რომელიც ილია ჭავჭავაძე რო ამბობდა რა ლექისა და ლაფისაგან შედგება ძირითადად და ეს ლექი და ლაფია რა ხელოვანმა თუნდაც ჟურნალისტმა რა ვინც გინდა მოაზროვნე ადამიანმა უნდა კარგად გადაკეკოს დაანახოს ყველაფერი რა როგორც ილია ამბობდა და ამ ლექსა და ლაფსა შე ლაფთან ერთად მარგალიტიც გამოჩდება აუცილებლად. ასე რომ არ ვამუქებ მე არაფერს რა. კარგიც არის. მაგრამ ეს კარგი ცოტაა, როგორც მარგალიტია ცოტა. გამაინტერესა ხა თქვენ რო თქვით პედოფილიასთან დაკავშირებით კომენტარი მთხოვეს. არ ინტერვიუ ხო დიდი. დიდი ვრცელი ინტერვიუ. იქნება ვრცელი ინტერვიუ ალბათ პარასკევის ნომერში ვერსიის. ჩვენ ხომ არ გაგვეკეთებინა ამის კვალდაკვალ ერთი გადაცემა. ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ თემა არის აქტუალური. ეს პედოფილიის აქტები და საერთოდ სექსუალური ძალადობა არის ძალიან აქტუალური რა და ხშირია და ჟურნალისტი სულ მეკითხებოდა რომ აი რატო გახშირდა ასე და რატო ახლა უნდა მიდოდა უნდა და მეთქვა რომ ახლა ისეთი სიტუაცია საშინელი რომ აი პედოფილებად გადაიქცა მთელი საზოგადოება ალბათ უნდა და ეს მეთქვა. არ არის ეს. პედოფილია იყო ყოველთვის, სამწუხაროდ იქნება ყოველთვის. ეს არის ქცევითი გადახრა, ხო? Просто это цевити патология. Самоустало. Парафилия. Это არის სექსუალური აშლილობა, ფსიქიკური აშლილობა ამავე დროულად, ხო, საკმაოდ მძიმე. მაგრამ სოციალურად საშიში. ამიტომ ის დაჟჯადია. გარდა იმისა, რომ აი რა უყოთ პედოფილსო, უნკურნალოთ თუ დავსაჯოთო, უნდა უნკურნალო და უნდა დავდასაჯო კიდევაც. და როგორ უნდა უნკურნალო? დასაჯილია. Ну, არის მეთოდები, მკურნალობის მეთოდები ასე. პედოფილიის მკურნალობის მეთოდები. პარაფილიის. პარაფილიის მკურნალობის მეთოდები. იმიტომ რომ საავადმყოფო არ არის პარაფილია, მხოლოდ პედოფილიაში გამოიხატებოდა. სხვა არის არა ტრანსვესტიზმი, არის ფეტიშიზმი. ხო და მე ეს მაინტერესებს პედოფილიასთან რაღაც თავისებული მიდგომა აქვს და კარგი შედეგებიც აქვს, რომ განკურნებული ადამიანები გაგიგიათ. როგორ გითხრათ რა, როგორ გითხრათ, ძალიან ძნელი სათქმელია ახლა ეს. ანუ გარკვეული შედეგები არის. კეთილი, მაშინ დაუპირდა ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ შემდეგი გადაცემა მიეძღვნება პედოფილიას. კი ბატონო. კი ბატონო. ჩვენ მართალია კონდა? და ვაანონსოთ პედოფილიას მეგონი არ იყო პარაფილიებზე იყო. პარაფილიებზე იყო ზოგადად. ძალიან გაყრით ვილაპარაკეთ და ცალკეული სხვათაშორის პარაფილიის ცალკეულ სახეზე არ ქონდა შესაძლებელი დეტალური. და პედოფილია მას იმსახურებს, იმიტომ რომ დღეს ფოკუსშია რა საზოგადოებისა ეს 10 წლის ასე ვთქვათ გოგონაზე სექსუალური ძალადობის შემდეგ რომელიც მოხდა საქართველოს სამწუხაროდ რა. Ну ეს
ადრეც ყოფილა. ბატონზურაბ, ვუთხრათ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ მათ შეუძლიათ ჩვენთან მთელი გადაცემის განმავლობაში დაკავშირება. ჩვენი SMS ნომერი არის 9177891778. ამ ნომერზე შეგიძლიათ გამოგზავნოთ თქვენი კომენტარები და კითხვები. შეკითხვები არ არის სავალდებულო, რომ დღევანდელ თემას ეხებოდეს, რომელიც მე ჯერ არც მითქვამს პირდაპირ ეთერში, და მხოლოდ ანონსი არის Facebook-ზე, თუ რას შეეხება ჩვენ დღევანდელი გადაცემა. თქვენ ნებისმიერ კითხვას, რომელიც გაგიჩნდებათ გადაცემის მსვლელობისას, დაუსვამთ SMS-ის საშუალებით ბატონზურებს, მე წავიკითხავ მას გადაცემის მეორე ნაწილში, 11-დან 12 საათამდე არის მსმენელების კითხვებზე პასუხების გაცემის დრო, და მე ძალიან მინდა მივმართო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომლებიც სვამენ კითხვებს, შემდეგი პასუხებს არ უსმენენ. შემდეგ გადაცემებში უკვე რომ იმეორებთ და ტრიალებთ და ტრიალებთ თქვენი კითხვები, კეთილი ინებეთ და რომ დასვამთ კითხვას, პასუხსაც მოუსმინეთ. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ჩვენთან დაკავშირება შეგიძლიათ არამხოლოდ SMS-ის საშუალებით, არამედ თუ დაგვიმეგობრდებით Facebook-ზე, აკრძალული ხილი რადიო იმედი, იქაც შეგიძლიათ გამოგზავნოთ შეკითხვები და კონფიდენციალურობა, რა თქმა უნდა, დაცულია. ახლა კი საინფორმაციო დრო არის ჩვენს ეთერში, შემდეგ კი განვაგრძობთ გადაცემას და მე უკვე თემას გამოვაცხადებ. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამო მშვიდობის. მოდის და მოდის SMS-ები ბატონო ზურაბ მოემზადეთ. დღეს ბევრი SMS-ზე მოგიწევთ. ბევრ კითხვაზე პასუხის გაცემა. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ ტელეფონის ნომერი არ მითქვამს, ვაიმე ეს როგორ დავემართა. 2921188 და 2921199 ჩვენ ტელეფონის ნომრებია. დაგვირეკეთ, გიპასუხებთ. თუ არ გსურთ პირდაპირ ეთერში კითხვის დასმა ან რაიმე კომენტარის გაკეთება და პირადად ბატონ ზურაბთან გასაუბრება, სავარაუდოდ უნდა დაელოდოთ ან სრული საათის საინფორმაციო გამოშვება, სადაც უფრო დიდი პაუზა, ან გადაცემის დასრულებას. მე მგონი ლოგიკურია. 9177788 არის ჩვენი SMS ნომერი. ამ ნომერზე შეგიძლიათ ნებისმიერ მობილური ოპერატორიდან მოგწეროთ კითხვები. გადაცემის მეორე ნახევარში ბატონ ზურაბი მათ უპასუხებს ყველას და რიგითობის მიხედვით. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას, თემა ბატონმა ზურაბმა მომაწოდა. ჟღერს ასე: 45 წელს გადაცილებული ცოლქმრის სქესობრივი ცხოვრება. Ну, албат хновани цолкмриси. Рато хновани ха. Кесобриви цолкмрибис дайси. Дайсит пативи. Раз грцнобен 45 წელს გადაცილებული წყვილები. გადადის თუ არა მათი кесобриви აქტიობა იშვიათობათა კატეგორიაში. ნიშნავს თუ არა ეს ასაკი სექსის დაის. ვისაუბროთ ამას. დაისიდან დავიწყოთ. დავიწყოთ დაისით. Ну, დაიწყეთ იმით, რომ დაისი ჩემი საყვარელი ოპერაა. გიჟდები მე. პირველი ოპერა, რომელიც მე მოვისმინე ბავშვობაში. შედევრია, შედევრი ნამდვილად და საამაყოა, რომ საქართველოში შეიქმნა ესეთი კარგი ოპერა. ესეთი დიდებული მუსიკა. არის თუ არა დაისი? რა თქმა უნდა, არის დაისი. ეს არის, ну, არ ვიცი ახლა, დაისის დასაწყისი ალბათ. როდესაც უკვე სქესობრივი აქტივობის კლება არათუ შესამჩნევია, არამედ უკვე არის, ну, თქვათ ესე, სისტემურ ხასიათს იძენს. და საკითხი დგას ესე: აი სქესობრივი აქტივობის კლება ქმნის თუ არა პრობლემას და არის თუ არა განგასაგანგაშო? საგანგაშო არის იმ შემთხვევაში, თუ ეს დისკომფორტს უქმნის ანურივეს ან ერთ-ერთს მაინც. უფრო ხშირად, რა თქმა უნდა, ერთ-ერთს უქმნის. რომელია ეს ერთ-ერთი ძნელი გასაგები? არ არის, თუმცა როიტყვიან ცხოვრებაში ბევრნაირი მოდელი ხდება, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ უფრო ტიპიურზე, ხო? რომელიც არის ლიტერატურით, რომელიც არის მაგალითად ჩვენი ემპირიული დაკვირვებით და რომელიც არის უფრო მეტი ალბათობით, ესე იგი სცენარი განვითარებისა, მოვლენებისა არის უფრო მეტი ალბათობით. რა არის, რა ხდება ამ დროს, იცით? აი 45 წლის ასაკში, ხო? ქალი შესული არის ეგრეთ წოდებულ ბალზაკის ასაკში. ბალზაკის ქალბატონის ბალზაკური, თუ როგორ დავარქვა რა, ბალზაკის ქალბატონის ასაკში. შესაბამისად ამ ასაკისთვის დამახასიათებელია ერთი რაღაცა.
სქესობრივი ლტოლვის საკმაოდ მაღალი დონე. თქვათ ესე, ესე იგი, ბილატრო თქვათ, ახლა ზოგჯერ ამბობენ, რომ მატულობს, არ მატულობს, მაგრამ არ კლებულობს ისე სწრაფად, როგორც კლებულობს ლტოლვა მამაკაცებში. შესაბამისად, თუ ახალგაზრდა ასაკში მამაკაცი იყო ზედმეტად აქტიური და აწუხებდა ქალს და ქალს, ესე იგი, სულ თავით კიოდა და ყველანაირად არიდებდა სექს, ხო? აქ პირიქით ხდება უკვე. ქალის მოთხოვნილება სტაბილურად მაღალი ხდება, რჩება და კაცის უკვე აღარ. კლებულობს უკვე, შესამჩნევად კლებულობს. მე არ ვლაპარაკობ იმ შემთხვევებზე, როდესაც არის უკვე მამაკაცის, ასე ვთქვათ, ხნოვანობის სინდრომსაც უძახიან. ეს ძირითადად დაკავშირებული არის მამაკაცის სასქესო ჰორმონის ტესტოსტერონის დეფიციტთან, რომელიც ძალიან ხშირი. Ну, ბევრი დაავადების დროსაც არის ესა, თქმა უნდა, ესეთი როგორიც არის მეტაბოლური სინდრომი და სხვა კიდე უამრავი ენდოკრინული, ნეიროენდოკრინული დარღვევები. მაგრამ თავარი ის არის, რომ ესე იგი დისონანსია უკვე ამ დროს, იცით? დისჰარმონია ჩნდება. სექსში დისჰარმონია ჩნდება სექსუალურ პარტნიორებს, ანუ ცოლთან შორის. ბანაზურებს ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, ეს 45-ა, აი ეს მიჯნა. ძნელია ამის თქმა. მამაკაცისთვის. ძნელია ამის თქმა, მაგრამ ну, საერთოდ აი, როდესაც რაღაც ასაკობრივ ცვლილებებზე მიდის ლაპარაკი არა, სექსოლოგიაში და საერთოდ მედიცინაში, ხო? რამაც საფუძველი მისცა მედიკოსებს ახალი ნოზოლოგიური ერთეულიც შეექმნათ, არა? მამაკაცის ხნოვანობის სინდრომი. ანუ aging male syndrome არის ინგლისურად. Ну, კიდევ ზოგიერთ ენებში, რო გადავთარგმნოთ ახლა ქართულზე, ეს ჟღერს როგორც ესეთი ეს დიაგნოზი ასედაც უწოდებენ ხოლმე, როგორც მამაკაცის ასაკობრივი ანდროგენო დეფიციტის სინდრომი. აი ესე უწოდებენ. Ну, მამაკაცის ხნოვანობის სინდრომი მე მგონი просто 35 წლიდან შეიძლება უკვე დაისვას. 35 წლიდან 65. მაგრამ ეს ინდივიდუალურია. რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია. და განპირობებული არის იგივე სტრესი შეიძლება იყოს, ხო? რა თქმა უნდა, რა პირველ რიგში. იკურნება, მოდით ცოტა ოპტიმალ ოპტიმისტური ნოტა. იკურნება, მართლა უნდა იკურნება, მაგრამ რა შეეძით საქმე, იცით? არის რამოდენიმე პრობლემა არის სერიოზული. რამოდენიმე სერიოზული, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა იქმნება ამ დროს, ბარიერები იქმნება, რომელიც რეალურად არ არის, ფანტომებია რა. მაგრამ ეს ფანტომიც თუ ადამიანს არ გააჩნია შესაბამისი, ну თუნდაც სქესობრივი განათლების დონე დაიწყოთ მაგითი. ან გაბედულება იმისათვის, რომ გამოუტყდეს თავის თავს, რომ მას პრობლემა აქვს, იცით? ძალიან ხშირია რა, ძალიან ხშირია, უფრო ხშირად მამაკაცებში რა. აი ესეთი ვითომ რაღაცნაირი თავის მოტყუება, რომ აი მე ყველაფერი მშვენივრად მაქვს, მე ყველაფერი კარგად მაქვს, არანაირი პრობლემა არ არის, სირაქლე მას პოზიცია რა. ქვიშაში თავის ჩაყოფა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ქალს ეს ნაკლებად ახასიათებს, მაგრამ ქალს ახასიათებს უფრო მეორე უკიდურესობა, განსაკუთრებით ჩვენი ქალებისთვის არის ეს, ასე ვთქვათ, ტიპიური, ეგრეთ წოდებული, ну, ყოველ შემთხვევაში სექსში ეგრეთ წოდებული თავგანწირვის სიმპტომი რა. ესე იგი, ოღონდ კაცი იყოს კარგად და მას არაფერი არ უნდა, ის არაფერს არჩივის, ის ყველაფერს ითმენს და ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში ახლა როგორც ერთი მაგალითად, ну თავის მოტყუება, ვთქვათ ესე. ასევე მეორე, როგორც საკუთარი ინტერესების იგნორირება. საბოლოო ჯამში ხო ეს პრობლემის გადაწყვეტას არ უწყობს ხელს, არა? უფრო ღრმავდება ეს პრობლემა, ღრმავდება ეს დისონანსი და საბოლოო ჯამში ეს ხდება, ну, სხვადასხვა სახის გართულებების დასაბამად. Ну, რა შეიძლება იყოს ეს გართულება? Ну, ყველაზე ცუდ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ოჯახის დანგრევა, ხო? არადა ეს არის ოჯახი, რომელსაც უკვე დიდი შვილები ყავს. ეს არის ოჯახი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, მდგრადი. და პატარა გოგოებისკენ რო გაურბის თვალი ამას. აი ამის გამოხატულებაა ზუსტად. აი ამის გამოხატულებაა ზუსტად. ესე იგი, მას გონია, რომ ეს პრობლემა აქვს, იმიტომ რომ მას, ну, იცით რა, ის არ უნდა თავის თავს არ უტყდება, იცით? მე აღარ არ უტყდება თავის თავს, რომ მას აქვს სერიოზული პრობლემა რა. და აი ხანდახან ეს საერთოდ აბსურდამდე მიდის ხოლმე. აი მე ხანდახან მქონია პაციენტთან ესეთი ურთიერთობა, რომ ვეკითხები, ესე იგი, მე ვხედავ, რომ მას დაქვეითებული აქვს სერიოზულად ლტოლვა, ლიბიდო. აქტივობა თითქმის ნულამდე აქვს.
და ვეკითხები სექსოლოგიაში ხო რა არის იცით არ არის ეს რენტგენი ეხო და ყველაფერი რომ გამოჩნდეს არაფერი არ გამოჩნდება ეს სექსოლოგიური ანამნეზი უნდა შეკრიბო შენ და ხანდახან სექსოლოგიური ანამნეზი რა მაპატიეთ მაგრამ პროკურატურაში დაკითხვას მსგავსება რა რაღაცა ძალიან ბევრი კითხვა წინააღმდეგობებში უნდა დავიჭირო მე რომ მივიღო რეალური სურათი რა თან ძალიან მიყვარს როცა ცოლთან ერთად ვალაპარაკებ და ცოლის სახეზე ვატყობს მამაკაცი ძალიან მატყუარა რა ისეთი ცრუპენტელა რო არ ვიცი რა. ხადახა საწავიდე არ ვიცი რა და ქალი ვერა. ქალი ვერ ტყუის. ქალ სახეზე აწერია ყველაფერი და ქალი სახის გამომეტყველებით ვიგებ ტყუის თუ არა ეს კაცი. არა და შეიძლება ერთი მის მოტყუება კაცო. ჩემთან მოდიხარ ფულს იხდია რა. გინდა რომ გიშველო და მატყუებ. აი ესეთი მე მაგარი ვარ და რამდენი სქესობრივი აქტი გაქვთ კვირაში ვეკითხები და თითქმის ყოველ დღე. რაო? ცოლი. რაო? არა, ცოლი ხო გადარეულია, ხა ცოლს სახე არ აქვს, იგი კაპიტრებულია და მეუთხარი, რას უძახი ამ სქესობრივ აქვს? რა მოხდო? ხან ხელით ჩამოუკრავო, ხან ესეო და მაინც ითვლებაო, წარმოგიდგენია შენ? წარმოგიდგენია დაფნა. სულ აქვს. კი. ჯანსაღი. მერერა, თუ ვერ მოახერხა, განიცადა ფიასკო არა? ხელი ჩამოკრა და მაინც ითვლება რა. ოღონდ თავის თავს არ გამოუტყდეს რომ მას სერიოზული პრობლემა აქვს და დახმარება ჭირდება. მე არაფერი მე ხოშიანად მე ასე ვარ, მე ისე ვარ. ქალები რას უჩივიან ამასახში ბადმოზორო? იცით რა, ქალები ამასახში უჩივიან მამაკაცების ნაკლებ აქტიობას როგორც წესი. ყველაზე ხშირად. ყველაზე ხშირად. და ლუბრიკაციის ნაკლებობას მაგალითად სიმშრალეს ეკრეთ. იცით რა, ეს ასაკი, რომელიც ჩვენ თქვით, ბალზაკის ასაკია რა, საკმაოდ ადრეულია იმისათვის, რომ რაღაც პრეკლიმაქტერული და უკლიმაქტერული პერიოდისთვის დამახასიათებელი ცვლილებები განვითარდეს, იგივე ნევროზული რეგისტრის აშლილობები, რასაც განსაკუთრებით მძიმე ხასიათი აქვს ქალებში, მამაკაცებში არა. და ნუ ერთ-ერთი გამოხატულება მაგდროს არის ლუბრიკაციის ნაკლებობა სხვა შორის, მაგრამ ეს ადრეა, ჯერ არ არის ეს. ამ შემთხვევაში რა მოხდა, იცით? აქ ესე იგი ამ პერიოდისთვის უკვე ქალმა რაღაცნაირად შეიძლება დაასტაბილა თავისი სქესობრივი ცხოვრება, სტაბილიზაცია მოხდა, ხო? ესე იგი შეიძლება დიდი ხნის ნანატრი ორგაზმების, ასე ვთქვათ, ისიც მოხდა, რა ქვია, გახშირება. გახშირება, იმიტომ ორგაზმი სავალდებულო არ არის ყველა აქტის დროს იყოს. მაგრამ ამ დროს მოხდა სრულიად რაღაცა, აქტივობა დაეცა მამაკაცის რა. ამან ძლივს მიაღწია? დიახ. და იმან ამ დროს? ამ დროს ესეთი რაღაცა. ჩაფუშა თავის აქტივობა. ამ დროს ესეთი რაღაცა და ეხლა ჩვენ რა თქმა უნდა, როცა ლაპარაკობთ რაღაც ასე ვთქვათ პათოლოგიაზე, ნუ ეს იქნება ლიბიდოს დაქვეითება, ერექციის დარღვა და ასე შემდეგ, ხო? ან ეაკულაციის სხვადასხვა დარღვევები, ხო? ამ პერიოდებში იცით მე ასაკში რო შედის მამაკაცი ნადრევი ეაკულაციის პრობლემა მეორე პლანზე გადადის და უფრო წინა პლანზე გამოდის ეაკულაციის გაძნელება უჭირთ ხოლმე რა. საერთოდ ტესტოსტერონის დეფიციტის დროს უფრო დამახასიათებელი არის ეაკულაციის გაძნელება. ხო და აი ეს ამ პრობლემებში რა თქმა უნდა არის ყველაფერი ეს პრობლემები, მაგრამ იცით რა, ძირითადი მაინც სხვა არის, თავი და თავი მაინც სხვა არის, იცით არა? დისჰარმონიის საფუძველი ამ შემთხვევაში არის რა, იცით? ადამიანის ესე იგი ელემენტარული მომზადებლობა და ადაპტაციის უნარის ნაკლებობა. შეიცვალა ობიექტურად პირობები. აღარ არის უკვე ის დაუშვათ კონდიცია, რაც ჰქონდა მამაკაც, ხო? ქალის მოთხოვნილებებიც ასე თუ ისე იცვლება, ხდება ყველაფერი ამის მოდიფიცირება და ვერ ხდება ადაპტაცია. და რა არის ამ დროს ადაპტაციის ყველაზე საუკეთესო და ამ დისჰარმონიის, საკმაოდ მძიმე დისჰარმონიის, ეს კრიტიკული პერიოდია, იცით არა, საერთოდ გამოყოფილია ესეთი კრიტიკული პერიოდები არის ესე იგი. დასაწყისი სქესობრივი ცხოვრების პირველი აქტი და შემდგომი პერიოდი, ხო? მე ესე იგი, ნუ ბავშვის დაბადება და ასე შემდეგ რა. და ერთ-ერთი აი ყველაზე მძიმე პერიოდი ეს არის და ამ დროს ადაპტაციის საუკეთესო საშუალება რა არის, იცით? აი რაღაცნაირი ახალი შტრიხები უნდა მოიძებნოს სექსუალური პარტნიორების ურთიერთობაში რა. მაგალითად, უნდა გამძაფრდეს სქესობრივი განცდა. ბადნიზურა პარტნიორებს შორის. რაღაც ახალი მომენტები უნდა შეიქმნას. იქით ვარ ამ ჩვენი საუბრით, რომ 45 წელს გადაცილებულმა მამაკაცმა როგორც კი იგრძნო, რომ რაღაცა უკვე დისჰარმონია აქვს, უნდა მიმართოს სექსოლოგს.
რატომაც არა. ეს შეუქცევადი არ არის? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. აი ზუსტად მეუშველი ზუსტად იმას, რომ ამ პერიოდში, ამ ადაპტაციის პერიოდში, ესე იგი, უბრალოდ ამ ადაპტაციის პროცესს, ასე ვთქვათ, მოუგვარებ რა. და ამ კრიზისს გადალახავენ, მაგრამ იქნებიან ბედნიერები. ასეთ პერიოდში, როცა კრიზისი არის და თქვენ მართალი ხართ, გვერდითად იწყებს სირბილს ხოლმე. კი, კი, მერე მოდი პორნოგრაფია ჩართო. არა, პორნოგრაფიის ჩართვა ცუდი არა ეს ხო, ცუდი იდეა არა. ნუ ხო თუ აღარ აქვს აქტივობა, ბატონო, ზურა, ბიჭი, უნდა პორნოგრაფია. არა, ერთ-ერთი საშუალება არის აქტივობის ესე. კარადის თავზე აიყვანს თავს. არა, ერთ-ერთი საშუალება არის აქტივობის გაზრდისა. თუნდაც მუშაობს. თუ როგორ არ მუშაობს? ფოსფოდიესტერაზა 5 ინჰიბიტორები, ხო? აჰა. აი ვიაგრას ჯგუფს რო უძახიან, ხო? პირველი ის იყო, ხო? სილდენაფილ ციტრატი, ანუ ვიაგრა. ფოსფოდიესტერაზა 5 ინჰიბიტორები არ მუშაობს, არ იწყებს მუშაობას, თუ გინდა ცხენის დოზა კონდეს დალეული, ყველაფერი შესრულებული ექიმის რეკომენდაცია, მაგრამ იქ პირდაპირ ინსტრუქციაში წერია და ყველა ექიმი ცვალდებულია აუხსნას. ფოსფოდიესტერაზა 5 ინჰიბიტორები იწყებენ მოქმედებას მხოლოდ ძლიერი სექსუალური აღზნების პირობებში. ესე იგი, ერექციის მოდულაციის პროცესი, ხო? ანუ ერექციის გაძლიერების პროცესი. მხოლოდ და მხოლოდ ძლიერი სექსუალური განცდის, ძლიერი სექსუალური ლტოლვის. ლტოლვის არა, გრძნობის, განცდის პირობებში ხორციელდება. აი ეს პრეპარატი მაშინ მუშაობს. ესე იგი ფოსფოდიესტერაზა 5, ანუ რა არის ფოსფოდიესტერაზა 5? ფოსფოდიესტერაზა 5 ეს არის ესე იგი ნივთიერება, აქტიური ნივთიერება, რომელიც იწვევს დეტუმესცენციას, ანუ ასე ვთქვათ, მოდუნებას ასოსი. აი რო არ მოხდეს ასოს მოდუნება, უნდა დაითრგუნოს ეს ფოსფოდიესტერაზა 5. ინჰიბიცია დათრგუნვას ნიშნავს. და დათრგუნვა მხოლოდ იწყება მაშინ, როცა ეს პრეპარატი მიღებული გახდ, მაგრამ ხართ ძლიერად აღზნებული. არ არის ამისთვის პორნოგრაფია კარგი საშუალება? ალბათ. ალბათ კი 100%-ში არის. თუ ქალი გაგებით მოეკიდება ამ სიტუაციას და გარდა მაგისა თვითონ ქალიც თავისი საქციელი, თავისი ტაქტით, ხო? არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, მან აი შენ უკვე აღარ ხარ, შენ იმპოტენტი ხარ, ესე იცის რა ზოგიერთ, მაგრამ ზოგიერთმა? ნუ, მაინც ვიტყვი რა ზოგიერთმა. ყველა მარა ყველამ არა, რა თქმა უნდა, ვისაც და დაუშვებელია და ზუსტად აი ასეთ პირობებშიც აი რაღაცნაირი ახალი შტრიხები უნდა მოიძებნოს ურთიერთობებში, ხო? რაღაც ქალმა უნდა დაანახოს თავისი უფრო რაღაც უფრო გამომხიბლველი, უფრო სექსუალური სახე თავისი, ხო? ფორმაში უნდა იყოს ქალი რა და ახლა რა რა გასახლა ზოგიერთი ქალი 45 წლის მე ჩვენი სიგანეში წასვლაზე რა არაფერი ვთქვათ. კარგით ახლა კაცები ხო რას ლაპარაკობ? ისეთ ფორმაში ხართ რომ კაცები ღირს თქვენთვის რაღაცის ზედმეტად შეწუხება რა. სილა რაცა ჩვენი. არა, ну იცით რა, ეს არის ურთიერთდაკავშირებული ყველაფერი. ყველაფერი. ეს არის ყველაფერი ურთიერთდაკავშირებული. გეთახლები და ხნა ყველაფერი ურთიერთდაკავშირებული. ასე თუ ისე. არა, ეს არის ზუსტად ის რაზედაც საუბრობდით ყველა ჩვენს გადაცემაში, როცა არის სიყვარული, როცა არის გრძნობა, სადაც არის ურთიერთგაგება, და ისიც ჰარმონიულად მიდის, და ისი მოგვარდება, აბარა, მოგვარდება. ყველამ ვიცით, რომ და ისი მოვა. აგზნებაც მოიმატებს და ისი მოვა. აი და ისის მოსვლასთან დაკავშირებით, უნდა მზად ვიყოთ იმისთვის, რომ ესე იგი შესაბამისად ეს განცდებიც გამამძაფროთ, ხომ? რომ ესე იგი შევინარჩუნოთ სექსი, არაფერ შეიძლება წყვეტა, რა ვიცი, ხლა იმდენი პაციენტი მოდის ჩემთან, 1, 2, 3 წელი სექსი არ ქონიათ, თვეების განმავლობაში არ ქონიათ, გაიგე? არა და ეს ახალგაზრდა ასაკია, ეს არ არის ეს ხლა ესეთი ასაკი და სხვადასხვაშორის რაც უფრო მეტია ასაკი, მით უფრო არის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი რეგულარული სექსის არსებობა. რაც არ უნდა დაუშვათ ისეთი იყოს ნაკლებად ხშირი, მაგალითად აი კვირაში ერთი, ათ დღეში ერთი, თვეში ერთხელ, კი მაინც თუ არის, მაინც კაია, სულ რა არის, აი ეს არის ცუდი. და აი ეს ესე იგი ეს ჩაცხრობა ეს ყველაფრისა ამ აქტიური ფაზისა, სექსუალური აქტივობის, ასე ვთქვათ, დაისი, ხო? დაისი. ამოცანა სექსოლოგისა, ექიმისა და სოლკმარისა არის რომ ეს დაისი მიდიოდეს ასე ვთქვათ რაც შეიძლება ნელა რაც შეიძლება ნელა რაც შეიძლება ასე ვთქვათ რითმულად
რითმულად და თუ გნებავთ გეგმიურათაც რა და ამ დროს აი ძალიან სწორი იყო თქვენი შეიძლება იმის თაობაზე რომ ექიმი ექიმი სექსოლოგი ზუსტად მაგისტრის არის რა აბა ხო უროლოგი მაგაში ვერ დაეხმარება და გინეკოლოგი ვერაფერს ანთების საწინააღმდეგო მკურნალობას დაუნიშნავენ და მოჩა ფანტაზურობ როდესაც პირიქით არის სიტუაცია როდესაც მამაკაცი არის აქტიური არა მენოპაუზა კი არ არის ეს უფრო პრობლემა არის უფრო ფსიქიკური პრობლემა არის რა ეს არ არის მენოპაუზის პრობლემა იმიტომ 45 წელი მენოპაუზის არა არა მე ზოგადად ვამბობ აი ვთქვათ მამაკაცი ჯერ კიდევ აქტიურია ჩვენ ვისაუბრეთ და რატომაც ესე გამოვიდა ესე სურათი მივიღეთ რომ ქალი აქ ჯერ კიდევ აქტიურია და მამაკაცი ხო ფსიქიკური ეგ არის მაგრამ არის მეორე და აშვის ეშიათია რა არის ესეთ შემთხვევაში ეს არ არის კაზუსი ხშირი ძალიან აი ამ შემთხვევაში რას ვაკეთებ ძალიან იგივე ისევ ქალის კვენცანო იცით იგივე პრობლემა არის მაგრამ ამ დროს ესე იგი აი თუ პირველ შემთხვევაში აი ქალის როლი ძალიან მნიშვნელოვანია ქალისთვის ქალის ტაქტი პოსპოდიასტერაზე ხო არ არსებობს არ არსებობს რა არა აი მეორე შემთხვევაში აი მამაკაცის მხრიდან გაგება მამაკაცის მხრიდან სიყვარული მამაკაცის ესე იგი ალერსი აი აბსოლუტურად ესე იგი ერთი ერთზეა რა ესე იგი ის მხარე რომელიც ინარჩუნებს ძლიერ აქტივობას და ძლიერ კონსტიტუციას კონსტიტუციურად ძლიერი ხარე რა კონსტიტუცია ის კი არ არის ორგანული ქვეყნის კანონი ძირითადად არა ესე იგი ეს ადამიანის უნარი ხო უნარი გააკეთოს ასე ვთქვათ რეალიზაცია ხა რეალიზაციას როგორ მოახერხებს ეს სხვა ამბავია კიდე მაგრამ ამას ხო ჭირდება უნარი პოტენციალი არა აი ეს არის კესობრივი კონსტიტუცია და აი როცა არის დისბალანსი და ამ დისბალანსის დროს ვლინდება ზუსტად ეს მოვლენები რასაც თქვენ შეეხეთ არა ასეთ დროს აი როდესაც მამაკაცს უკვე იტდება ეს ყველაფერი არა ძალიან მაღალი არის ქალის როლი ამ დროს ქალი უნდა იყოს აქტიური ხალი უნდა იყოს ტაქტიანი და მან უნდა გააკეთოს ყველაფერი რომ თუნდაც გაამძაფროს ესე ვთქვათ სექსის ფანტაზურა ასე ვთქვათ ყველაფერი რო ჩვენზე ატყობთ არა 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 მათ მევინე ბოლომდე რა და მერე კიდევ ხალის მოვალეობა ამ დროს პირველ რიგში და მას უფრო მისთვის უფრო მნიშვნელოვანია რომ ხალმა ესე იგი მისაღებობის დიაპაზონი გააფართოვოს როცა პირიქით არის როცა პირიქით აი მაშინ მამაკაცმა მაშინ მამაკაცმა აი როცა ქალს აღარ უნდა და მამაკაცს მაინც უნდა რა მამაკაცმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის რომ გაამძაფროს ქალში ეს სექსუალური განცდა და გააფართოვოს მისაღებობის დიაპაზონი სექსში როგორც ხედავთ აქ თანაბრად არის განაწილებული რა აქ არ არის რომ მაგალითად აი მარტო ჩვენ და თქვენ ვინახართ და არ არის ასე რა ორივენი ბეტკურული საქართველოს შვილები ვართ. არა, იმ განსხვავებით რომ თქვენთვის არსებობს ფოსფოდიასტერაზა. თქვენთვის ეს არ არსებობს. იცით რა, არსებობს ერთი რაღაცა უნივერსალური. არა, მე ძალიან მარტო ბადნოზურობ თქვენ ამას სხვანაირად უყურებთ. მე ამას უყურებ სხვანაირად. აი ძალიან მარტივად რო ვთქვათ ხომ? არსებობს ფოსფოდიასტერაზა, არსებობს ფოსფოდიასტერაზა ხუთის ინჰიბიტორები კი ბატონო, ეს როგორ შემეშალა? ხო და არა, ფოსფოდიასტერაზა ხუთის არსებობს, კაცო. ისიც არსებობს? აბა რა, ინჰიბიტორები მოკლედ ხო. მოკლედ ეს არსებობს მამაკაცებისთვის, არსებობს პორნოგრაფია და არსებობს სული, რომელსაც დიაპაზონი უნდა გააფართოვოს მისაღებად. ფოპის. ჩვენ შემთხვევაში არსებობს მხოლოდ ზქმარი, არანაირი დამხმარე საშუალებები მედიკამენტის სახით. რატო არ არის? რატო არ არის? არის. ხოდო ამაზეც უნდა გაგვიხსენოთ. არის ბევრია, შეიძლება არ არის ისეთი. ჩვენ უბრალოდ ეს საათი არის ისეთი ეფექტური, არ არის ისეთი ეფექტური, როგორც ეს ფოსფოდიესტერაზა ხუთის ინჰიბიტორებია და სამწუხაროდ შეკითხები ხო არის ასტრონომიული რაოდენობა ჩვენს ვიგა, აი როდის მოიგონებენ ქალის ვიაგრას? ოდესღაც მოიგონებენ და ალბათ არის ახლა პრეპარატები და ბოლოს და ბოლოს ახლა რა არის ახლა იგივე ამ ფოსფოდიესტერაზა ხუთის ინჰიბიტორებს და ყველაფერს ვინ ნიშნავს? სექსოლოგი. ექიმი სექსოლოგი და მარტო მამაკაცის არის? ზოგიერთ ჩემ კოლეგა რო ისე მამაკაც ყונהობს და ხალს არა? ორივესთვის არის. ბატნოზურობ კიდევ ერთხელ. და მეტიც თქვათ, ექიმი სექსოლოგი არის ცოფრული წყვილისთვის.
ერთისთვისაც და მეორესთვისაც. აი ეს წვილოვანი პრინციპი, აი ეს არის თავი. ბატონო, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ კიდევ მეორე საათი გველოდება წინ გადაცემისა სახელწოდებით აკრძალული ხილი ჩვენ საუბრობთ სექსზე და არა მხოლოდ. თქვენ ალბათ გაგიჩნდათ შეკითხვები, თუნდაც კომენტარები, შეგიძლიათ გამოაგზავნოთ ნებისმიერ შეკითხვა და კომენტარი SMS ნომერზე მობილური ტელეფონიდან 9177891778. წინგვლის საინფორმაციო გამოშვება, ამინდის პროგნოზი, ერთი პატარა მუსიკალური ნომერი, შემდეგ დაუბრუნდებით და უკვე დავიწყებთ თქვენს კითხვებზე პასუხების გასცემას, ასე რომ იჩქარეთ და კითხვები გამოაგზავნეთ 9177891 ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრების სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმდებებს. საღამო მშვიდობის რადიო მსმენელებო, გადაცემა აკრძალული ხილის მეორე ნაწილი იწყება. ეს ის ნაწილი, რომელიც თქვენ ყველაზე მეტად გიყვართ, ბატონი ზურაბი, გიპასუხებთ ყველა იმ შეკითხვაზე, რომელიც გადაცემის განმავლობაში გამოაგზავნეთ. ბატონ ზურაბ, ძალიან ბევრი კითხვებია და ცოტა სწრაფ-სწრაფად ხო არ დავიაროთ? ჩაღრმავებების გარეშე. გული არ დასწყდეთ. იცით რა, გული უნდა დასწყდეს იმას, ვინც გამოაგზავნა, არ მოისმინა შემდეგ პასუხი, ხო? მერე კიდე გამოაგზავნა. მერე კიდე გამოაგზავნა, მერე კიდე არ მოისმინა. Ну, უპასუხოთ რა. კი ბატონო, გადაცემა სექსზე ხება, ძვირფასო რადიო მსმენელობო. რა ვიცი, იქნება ახლა ჩართეთ რადიო მიმღები და წარმოდგენა არა გაქვთ საერთოდ ამ ეთერში რა ხდება. ჩვენ საუბრობთ სექსზე ყოველ კვირას, ამას ვაკეთებთ საღამოობით. რამე თუ თქვენმა არასრულწლოვანმა შვილებმა რაიმე ემანდ არ მოისმინონ ისეთი, რაც მათი ასაკისთვის შეუფერებელია. გადაცემის მსვლელობისას მე სულ ვიმეორებ ერთ და იგივე SMS ნომერს, რომელზედაც აგზავნით თქვენ თქვენს შეკითხვებს და კომენტარებს. ეს არის 9177789. ეხლაც შეგიძლიათ განაგრძოთ, იმიტომ რომ მე არ ვიცი რამდენად სწრაფად უპასუხებს ბატონი ზურაბი თქვენ შეკითხვებს და დაგვრჩება თუ არა დრო კიდევ დამატებითი კითხვებისთვის. და კიდევ ერთი თხოვნა, თქვენ 3ჯერ და 4ჯერ რო აგზავნით შეკითხვებს, ან დიდი ასოები, დიდი ბოლდით რო კრებთ ხოლმე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ან თქვენს შეკითხვაზე ყველაზე ადრე ვაპასუხებინე ბატონ ზურაბს, ან მე უფრო კარგად და 4ჯერ ვაპასუხებ. ხო, ან 3ჯერ და 4ჯერ ნამდვილად ვაპასუხებ. ასე რომ ნუ გაიერჯებით. კეთილი. დავიწყოთ. ანალური სექსის დროს მივიღებ თუ არა ორგაზმს, აინტერესებს გოგონას. შეიძლება ბიჭს არ ვიცი. არა, ალბათ გოგონა არის შესაძლებელია ესეთი რაღაც. მაგრამ სავალდებულო არ არის. კარგი პასუხი იყო. იგივე ადამიანს აინტერესებს რამდენია საჭირო პენისის სიგრძე ქალის დასაფეხმძი მებლად და თან რომ ესეა მომნოს. აი, რა საინტერესოა ესეთი კითხვების მოსმენა, იმიტომ რომ ადამიანს აქვს მოლოდინი, რომ ჩვენ უპასუხებთ, მაგალითად 13.00 და 70:17. აი ეს არის ზუსტად. აი ეს ოქროს ზომა, რომელიც 100%-ში მიიყვანს ქალს ორგაზმამდე. ხო ესეთი მოლოდინია რა. როგორც ჩანს კი, მე რა დაიჭერს საღაზავს და გაზომოს. მაშინ ჩაიწეროს და გაზომოს რა და ბოლო-ბოლო იპოვის ისეც და მაშინ ესე იგი მოულოცოთ ჩვენ გამარჯვება. არ არის ასე ძვირფასო რადიო მსმენელო. არ არის ზომაზე დამოკიდებული მამაკაცის ასოს უნარი მიიყვანოს ქალი ორგაზმამდე. ამას ბევრი სხვა რაღაცაც უნდა რა. რაზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ უკვე ბევრი. Ну, მომავალშიც ალბათ რახან ესე გვიკითხებიან ასეთ კითხვებს, შემოდაფნა. კიდე უნდა ვილაპარაკო. ვარ 13 წლის, ძალიან მინდა კაცთან დაწოლო და რა მოხდებაო, გვეკითხება მსმენელი. რა მოხდება? ისე 13 წლის არ უნდა გვისმენდეს ახლა, სულ ვაცხადებთ, რომ 16 წლამდე ბავშვები მოაცილებთ რადიო მსმენდეს და ну, ახლა რა არის, ახლა რომც იყოს 16 წლის, რომც იყოს 18 წლის, რომც იყოს 28 წლის. თავისთავად ესე იგი ასეთი საინტერესო შექსპირისეული კითხვაა რა. ერთი, ну, ასეთი ასოციაციები მეძრება, ყოფნა არ ყოფნა. საკითხავი აი რა არის? დაწოლა არ დაწოლა? საკითხავი აი რა არის? Ну, იცით რა, ყველაფერს თავისი დრო აქვს. მე უბრალოდ ესე იგი უსურვებ ამ ახალგაზრდას ბედნიერ ცხოვრებას, მათ შორის კესობრივ ცხოვრებას, მაგრამ თავის დროზე რა, როცა მოვა. როცა ეს დილემა მას არ შეაწუხებს. უყვარს არ უყვარს, ხო? გვირილაზე კითხავდი. დავწვე თუ არ დავწვე? Ну, შეიძლება ურჩიოთ, რომ ვირილა დაიჭიროს ხელში.
მოგესალმებით, ვარ 36 წლის მამაკაცი ეკოლაციის დროს. ვიგრძენი მაგარი ტკივილი ასოს თავიდან სპერმის ნაცვლად მომდიოდა სისხლი. რამდენად საშიშია ეს? ეს იგი ეკოლაციის დროს სპერმაში შერეული იყო სისხლი. ამას ქვია გემოსპერმია. იცით რა არის გემოსპერმია? ხშირად არის, ასე ვთქვათ, შედეგი ასე ვთქვათ, ჰიპერაქტივობისა სქესობრივი აქტის დროს. იცით რა, სექსსაც აქვს თავისი ზომა რა. და ზომაზე მეტი აღარ ვარგა უკვე. განსაკუთრებით, როდესაც ერთღამეში მამაკაცი, ახალგაზრდა მამაკაცი სწოდავენ მაგას ხან შესულებებ, ვეღარ სწოდავენ მაგას. მაგას ქვია ექსცესები, ანუ ერთღამეში რამდენიმე ჯერი ასე ვთქვათ სექსის ჩატარება ქალთან რა. ვიღაცას გონია რომ ხალი აქ ამითი აღფთოვანებულია, სულ არ არის აღფთოვანებული რა. დამიჯერეთ ხშირ შემთხვევაში, მაგრამ აი ესეთი ექსცესების დროს ხშირად ხდება ხოლმე, ესე იგი გადაძაბვა ამ ასე ვთქვათ სასქესო ორგანოების, სასქესო გზების, რომელიც შესაძლებელია მერე დასრულდეს, ესე იგი ესეთი პატარა რაღაცა მიკროტრავმებით, რომელიც ხდება. ჩვენ კიდევ ჰემოსპერმია ქვია. ხო და კიდევ რას გვეკითხება, იცით ეს რადიო მსმენელი, მის მერე სექსი არ მქონია და შეიძლება თუ არა რომ მქონდეს. როგორ არ შეიძლება, მაგრამ საერთოდ ასეთ დროს მე ურჩევდი, ესე იგი, რომ ექიმთან მივიდეს. რომელთან? შეიძლება უროლოგთან. ალბათ ჯობია უროლოგთან. ეს ის შემთხვევაა, როდესაც ესე იგი უნდა გამოირიცხოს უროლოგიური პათოლოგია, ხო? ქირურგიული პათოლოგია. მერე უკვე შეუძლია სექსოლოგთანაც მოვიდეს. შემდეგი შეკითხვა ბატონოზურობ, მაინტერესებს რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს ანალურ სექსს და რამდენად ურჩევდით წყვილს. იცით რა, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ მისაღებობის დიაპაზონის გაფართოებაზე, ეს თავისთავად იგულისხმება, ესე იგი, ვაგინალურ სექსთან ერთად და უშუალოდ ორალური, თუნდაც ანალური სექსის, ესე იგი, გამოყენება პრაქტიკაში. ძალიან ბევრ ცოლქმრულ წყვილს ეს აპრობირებული აქვს და როგორ და რანაირად, იცით, როგორ რანაირად და ხო ან არა, ეს უნდა გადაწყვიტოს ორივე ამ ადამიანმა. რამდენად მისთვის მისაღებია ესა, რამდენად მისთვის, ესე იგი, სასიამოვნოა თუნდაც. და რა თქმა უნდა, ნუ ანალურ სექსს გააჩნია თავისი სპეციფიკა იმასთან დაკავშირებით, რომ ანალური სექსის დროს მეტი არის რისკები რა. უპირველეს ყოვლისა იმ შემთხვევაში, თუ საპოხი ნივთიერება, ანუ ლუბრიკანტი არ არის ამ დროს გამოყენებული. შესაძლებელია, ასე ვთქვათ, ტრავმატიზაცია მოხდეს სწორი ნაცლავის. ამიტომაც, ნუ სიფთხილე უნდა რა, სიფთხილე უნდა და დანარჩენს წვითავს. დადებითი და უარყოფითიო ესე კითხეს. ბატონო, დადებითი და დადებითი ის არის, რომ ესე იგი მისაღებობის დიაპაზონი ფართოვდება. და უარყოფითი ის არის, რომ გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული. და ამიტომ რა უნდა მოხდეს, ესე იგი, დადებითი უნდა გამოყენებული იქნას მაქსიმალურად და უარყოფითი რისკები უნდა იყოს მინიმიზირებული და ამას ახლა ვცდილობთ ჩვენ, მე რამდენად უპასუხეთ უკვე. Ну, პრინციპში ცუდი კითხვა არ არის რა. კარგი კითხვა. რა საკში შეიძლება პირველად სექსი, როგორც გოგოებისთვის, ასევე ბიჭებისთვის? ესეც ძალიან ხშირი შეკითხვა. ახაც არის ისეთი მოლოდინი, რომ ჩვენ დავაწესოთ აუცილებლად, ესე იგი, ზუსტი რა, ბიჭებისთვის 17, გოგოებისთვის 19 და ვაი შენ თყავს ზუსტად მაგ დროს თუ არ გააკეთე და მაგ საათზე და მაგ წუთზე რა. Ну, არ არის ასე რა. მაგრამ ბევრჯერ მითქვამს მე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აი ესეთი, ასე ვთქვათ, დროის ფაქტორი უფრო გადამწყვეტი არის, უფრო ასე ვთქვათ, რისკის შემცველი არის ბიჭებისთვის რა. იმიტომ რომ ჯობია მაინც 20-მდე ასაკში მიიღოს გამოცდილება. რას აძლევს ეს? უპირველეს ყოვლისა, ესე იგი, მამაკაცური მეს გამტკიცების საშუალებაა, ესიცით? უკვე ესე იგი, როდესაც ძალიან უგვიანდება ეს პირველი სექსის ასაკი, უკვე იზრდება იმისი, ასე ვთქვათ, ალბათობა, რომ თავის თავში დარწმუნებულობის ხარისხი შემცირდეს ადამიანისა. თვითონ თვით შეფასებაც, ასე ვთქვათ, შემცირდეს ადამიანისა. რაც თავის თავად უკვე, ასე ვთქვათ, ზრდის სექსუალური დისფუნქციების განვითარებას, თუნდაც ერექციის დარღვევის განვითარების ალბათობას. აი ეს არის მეტი არაფერი და ქალთან მიმართებაში ეს აბსოლუტურად არ არის აქტუალური რა. ინდივიდუალურად გადასაწყვეტია ეს. ყოველი ქალის მიერ. ჩვენმა მსმენელმა კომენტარი გააკეთა ჩვენს თემასთან დაკავშირებით და ისი უძახე შენ და ზოგი ადამიანი ყველაზე მეტად მაშინ არის ატეხილიო. Ну, აი ზუსტად მაგაზე ვილაპარაკეთ ჩვენ, რომ აი ზუსტად ამ კრიზისის პერიოდში ზოგიერთი ცდილობს ამ კრიზისის გადალახვას ახალი პარტნიორის ძიებით. ეს არის დიდი შეცდომა.
ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ შენ თუ პრობლემები გაქვს ძველ პარტნიორთან, ჩვეულთან, ახალთან უფრო მეტი პრობლემა გექნება. ხშირ შემთხვევაში ესეც ხდება. 21 წელია მე და ჩემი მეუღლე ერთად ვართ, მე ვარ 43-ის ქმარი 57 წლის, კვირაში ერთი გვაქვს სექსიო და ქმარი ძალიან წუხს ამის თაობაზე. რატომ წუხს? რატომ? Ну, ეჩვენება რომ ცოტა. არ არის ცოტა. კვირაში ერთხელ ეს არის კარგი სიხშირე. 21 წელი ერთად არიან. მით უმეტეს. ბრავო. და ასაკიც 54 ეს არ არის 24. გავითვალისწინოთ რა ესეც რა. აჰა. ძალიან ხშირად მე ჩემ პაციენტებს ვეუბნები რა. მოდით თქვენი მოლოდინები თუნდაც მკურნალობისა. მკურნალობის შედეგებისა იყოს რეალისტური რა. და იყოს თანაზომიერი, ესე იგი ობიექტურ ვითარებასთან. რა ობიექტურ ვითარება? ასაკი, ავადმყოფობა. ეხლა არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ ასაკის მატებასთან ერთად ავადმყოფობა არ უმცირდება ადამიანს კაც და კაც. ვირიქით. უფრო უღრმავდება და უფრო მრავალფეროვნდება. შემდეგი შეკითხვა: სექსის დროს ქალზე ადრე განვიცდი ორგაზმს და ამის სამკურნალოდ რა უნდა გავაკეთო, რომელ ექიმთან მივიდე? ექიმ სექსოლოგთან უნდა მივიდე გენაცვლად. და რომელი აბი მივიღო? რომელი აბი მიიღო, მაგას გამოგიწეს რეცეპტით, ყველაფერი რეცეპტით არის, ხოთაშვილის რეცეპტით არ მოხცემენ. ამას გადაწყვეტს ექიმი სექსოლოგი, როცა მომზადებით კონსულტაციას. მაინტერესებს ორსულობის დროს როგორ მიმდინარეობს სექსუალური აქტივობა, უგეკითხებიან. ძალიან ნორმალურად და ძალიან კარგად. ეხლა მე არ ვეთანხმები ზოგიერთ ჩემ კოლეგას, ნუ გინეკოლოგები არიან ეს, რომ და თავისი რეზონი აქვს, რა თქმა უნდა რა. ის ყველანაირად უფრთხის, რომ რაღაცნაირად ეს ორსულობა ჩატარდეს მაქსიმალურად უსაფრთხოდ და ურისკოდ და მე მესმის მათი. მაგრამ უნდა გავუგოთ ჩვენ ცოლქრულ წილსაც რა, ეს ორსულობა გრძელდება 9 თვე. და 9 თვის განმავლობაში ახლა უნდა შეიკავოს სექსისგან თავი მამაკაცმა და ქალმა. ეს არ არის სწორი მიდგომა. სხვა საქმეა, რომ ასეთი მდგომარეობის დროს ფეუძიმე ქალს, მით უმეტეს თუ თვეები ბევრია და მუცელდიდი აქვს, სპეციალური პოზა არის ამ დროს ნაჩვენები გვერდულად. ეს საკმაოდ პოპულარულია, დამზოგველია. ასე იგი, საშილოსნოს გარიზიანების ალბათობა ასეთი პოზის დროს არის მინიმალური. არაფერი ცუდი ამაში არ არის. კიდევ ასეთი შეკითხვა: რა ასაკობრივი განსხვავება დასაშვები წყვილებს შორის ორივე მიმართულებით, რომ სექსუალური ჰარმონია არ დაირღვა, ესო გეკითხებიან. Ну, გარკვეულწილად ჩვენი გადაცემა დღეს ამაზეც იყო რა. იმიტომ რომ მეზალიანსი ხო, მეზალიანსი ეს არის, ასე ვთქვათ, არათანაბარი ქორწინება, ასაკობრივად არათანაბარი ქორწინება. ყოველთვის არის რისკი. და თქვენ წარმოიდგინეთ რისკი ბევრს გონია, რომ აი ესე იგი რისკი ნაკლებია, როდესაც აი მამაკაცი უფროსია და ქალი უმცროსია, მეტია. მეტია. ქალი როცა უფროსია და კაცი უმცროსია, რისკი ნაკლებია. ჩვენ აქ ვილაპარაკეთ რა ხდება, როცა ასაკი ემატება ქალს და კაცს. კაცის ტოლვა სექსუალური ლიბიდო ძალიან მალე და სწრაფი ტემპით იწყებს კლებას. ქალისა არა. ზოგ შემთხვევაში ძლიერდება კიდევაც. მაინტერესებს გოგოსთვის თუ არსებობს ისეთი აბი ან რამ, რომ სექსის დროს არ დაფეხმძიმდეს, ანუ ერთჯერადი აბი, რომ დალიოს, როდესაც სექსი აქვს მარტო მაშინ და რამდენად უსაფრთხოა. იცით რა, არსებობს ესეთი საშუალებები, არსებობს. საერთოდ კონტრაცეფცია, ეს არის უაღრესად სერიოზული სფერო რეპროდუქტოლოგიისა. რეპროდუქტოლოგიის გინეკოლოგები არიან, როგორც გინეკოლოგიის ვიწრო სფეროა, ვიწრო დარგი არის. ამიტომ მე ურჩევ ამ გოგონას აუცილებლად მიმართოს კვალიფიცირებულ ექიმ რეპროდუქტოლოგს და ის მიიღებს ადეკვატურ მედიკამენტს, თუნდაც ერთჯერად მისაღებს, თუნდაც გარკვეული დროის განმავლობაში მისაღებს, ისეც რომელიც ძალიან მაღალ ეფექტურია, ასე ვთქვათ, ფეხმძიმობის თავიდან აცილების თვალსაზრისით, კონტრაცეპტივი მოქმედებაში. 40 წლამდე არ მინდოდა სექსი. 40 რომ გადავცილდი, ახლა გადავირიე. რა სიკვდილმა გადამრია მე თვითონ მიკვეთა. სიკვდილმა არა, გადაცვალე ფიზიოლოგია, ეს არის ფიზიოლოგია და ამას მიუძღვენით ჩვენ დღეს მთელი გადაცემა. მთელი გადაცემა დაუღალავად საუბრობ დღეს მამაზე. და კარგია რომ ესეთი კითხვა მოვიდა, ესე იგი ჩვენი ასე ვთქვათ გასროლა მიზანში მოხდა რა. ესე იგი უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ეს ფაქტორი. უნდა გავითვალისწინოთ ქალის აქტივობის ზრდა და მამაკაცის აქტივობის შემცირება. და შესაბამისად, უნდა მოვახდინოთ ამისი გარკვეულწილად დაბალანსება თუ გნებავთ. და სრულიადაც არ არის ზედმეტი ამ დროს ექიმ სექსოლოგთან მისვლა. აჰა. რასაც ჩვენ ლაპარაკობთ რა.
გაგრძელება წინა კითხვის, წინა კი არა ერთ-ერთი წინა კითხვის ანალურ სექსთან დაკავშირებით, რას გულისხმობთ ანალური სექსის დროს მიღებულ ტრავმებშიო, რომ დავა კონკრეტოდ ბატონო ზურაბო. კი ბატონო, კარგი კითხვა. ერთი კითხვა, ხო, საინფორმაციო. კარგი კითხვა, კი ბატონო. ესე იგი, რას გულისხმობთ და ესე იგი, როდესაც ვაგინალური სექსი მიდის საშოში, არა? ვაგინიდან, საშოდან გამოიყოფა ფიზიოლოგიურად, ბუნებრივად გამოიყოფა სითხე, რომელიც საპოხი ნივთიერების როლს ასრულებს, ლუბრიკანტის როლს ასრულებს. ამიტომაც, როდესაც მამაკაცი აწარმოებს, ესე იგი, ფრიქციებს, ანუ აწვება საშოს კედელზე, ეს სითხე არაძლევს საშუალებას, რომ დაზიანდეს საშოს ლორწოვანი. როცა სწორი ნაწლავიდან ხდება სქესობრივი აქტი, არა, იქ გასაგებია, რომ არანაირი სითხე არ გამოიყოფა. შესაბამისად, არა, ფრიქციების დროს, ანუ მოძრაობის დროს, დიდი ალბათობა არის იმისა, რომ ერეგირებულმა ასომ ლორწოვანი დააზიანოს სწორი ნაწლავისა. ლუბრიკანტის გამოყენება ამის თავიდან აცილების საშუალებას იძლევა. მე მგონი გასაგებად თქვენ. ბატონო ზურაბ, საინფორმაციო პატარა ჭრილი გვაქვს, მხოლოდ ნომერს შევახსენებთ SMS-ისთვის 9177 8 გამოგგზავნეთ SMS-ები. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. ბატონოზურაბ, განვაგრძობთ კითხვებზე პასუხების გაცემას. რადიო მსმენელებს კი შევახსენებ SMS ნომერს 9177 8 ჯერ კიდევ გაქვთ დრო. მოგესალმებით, ერთი კვირა მაქვს ყბაყურა, ერთი კითხვა მაქვს უკაცრავად, ერთი კვირა წავიკითხე. ყბაყურას ან მაგდაგვარ ვირუსს შეუძლია თუ არა სიგრძეში კარგად ვერ ჩამოეყალიბებინაო ასო, როგორც ჩანს. საინტერესო ინტერპრეტაცია. არა, სიგრძეზე ნამდვილად არა ზემოქმედება, მაგრამ სამწუხაროდ ყბაყურა ეს არის ვირუსული პაროტიტი. და ვირუსული პაროტიტის გამომწვევი არის სპეციალური ვირუსი, რომელსაც სამწუხაროდ აქვს ესეთი თვისება, რომ აზიანებს ხშირად სათესლე ჯირკვალს. და ამ ყბაყურასთან ერთად კიდე ორქიტის, ვირუსული ორქიტი ემართება სათესლე ჯირკვლების ანთება, რომელიც სამწუხაროდ ხშირად, ასე ვთქვათ, ну, არჩაევლის ცუდი შედეგების გარეშე. თუმცა ეს არ არის სავალდებულო. მაგრამ ამისი რისკი არის და ეს უნდა გაითვალისწინოს აუცილებლად შობლებმა, რა თქმა უნდა, ბავშვების ასაკში ემართება თუ ხშირად ბიჭებს ყბაყურა. ვარ 25 წლის, დღეში სამჯერ რომ მქონდა სექსი, მაინც მინდება და თუ არსებობს რაიმე წამალი, რომელიც დამაშოშმინებს? არ არსებობს. არ შეიძლება ასეთი წამალი, მაგრამ რა არის, იცით, მე მაინც ურჩევ ყმაწვილს, რომ თუ მას ეს პრობლემა აწუხებს, არა, მაინც მიმართოს სექსოლოგს და უკვე სექსოლოგი განსაზღვრავს, არის თუ არა საჭიროება კიდევ რაღაცა დამატებითი გამოკვლევის ჩატარებისა, იმიტომ რომ იცით რა, ეს არის ესეთი მომატებული სექსუალური ლტოლვა, ხანდახან, ასე ვთქვათ, ზოგჯერ ფსიქიკურ პათოლოგიაზე მიუთითებს სხვადასხვა რეგისტრისა რა. ეს ძალიან საინტერესო SMS-ია. ვარ 18 წლის, ჩემი მეგობარი არის 15 წლის, დაკარგა ქალიშვილობა ადამიანთან, ვინც უყვარს და შეიძლება ნაადრევმა ქალიშვილობა, შეიძლება თუ არა ნაადრევმა ქალიშვილობის დაკარგვამ რამე გამოიწვიოს და კიდევ ერთი კითხვა. ჩემ დასო უნდა რომ ქალიშვილობა დაკარგოსო, თავს ვერიკავებს, 14 წლის არის და რა შეიძლება ამას მოყვესო და მე მგონი იმ ადამიანს დააპატიმრებენ, რომ გაუგონ რო 14 წლის გოგოსთან სექსი ქონდა. იცით რა, სერიოზული პრობლემები შეექმნება იმ ადამიანს, ვისთანაც ექნება სექსი. ამიტომ იცით რა, სიცხვილია რა, აი გეტყვით რა არის სიცხვილი. საქართველო შედის არაკეთილსაიმედო სახელმწიფოთა შორის ადრეული ქორწინების თვალსაზრისით. ადრეული ქორწინების მიზეზი დიდუმრავლეს შემთხვევაში საქართველოში ეს არის ელემენტარულად სექსის სურვილი. აი ესე რა. ამიტომაც რა არის, იცით? ეხლა მარიხუანას დეკრიმინალიზაციაზე როა საუბრებ, ბატონო ზურაბ, ძალიან მეცინებო და ვიღაცამ გამოაქვეყნა Facebook-ზე, მოდითო სექსის დეკორწილიზაცია მოვახსენოთ. ხო და აი მაღაზია ლაპარაკი რა და ეხლა 13 წლის ასაკში, ნუ ნამდვილად ადრეა რა, ბატონო ზურაბ, აი ერთი ძალიან საინტერესო კითხვა მოსული. თუა სინამდვილე თეთრკანიან მშობლებს შეეძინოთ შავკანიანი ბავშვი? როგორ არა, სულიად სინამდვილეა. იმიტომ რომ ერთ-ერთ გენეტიკურ ხაზში ერთ-ერთი მშობლისა შესაძლებელია ყოფილიყო, ასე ვთქვათ, წინაპარი, რომელიც იყო მოკკანიანი, ვთქვათ ეს. როგორ უნდა მოიქცეს წყვილი, რომ პირველი ღამის დროს ტკივილის ნაცვლად ქალმა მაქსიმალური სიამოვნება მიიღოს?
ამაზე მე ესე იგი დაუღალავად ვამბობ ყოველთვის რა. რომ არ იყოს ტკივილი, რომ არ იყოს ესეთი, ასე ვთქვათ, არასასიამოვნო მოვლენები პირველ ღამეს მომზადება ჭირდება. ახალგაზრდებს არ გააჩნიათ არც იმდენი სქესობრივი განათლების დონე და სამწუხაროდ არც მათ მშობლებს და ახლობლებს და მეგობრებს, რომ უზრუნველყოფილი იყოს სათანადო მომზადება პირველი ღამისთვის. ამის მიღწევა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ სექსოლოგთან კონსულტაციის გზით. მოდიან ჩემთან და ბედნიერი ვარ რა. რამდენიმე წვილი მოვიდა და ბედნიერი ვარ. ისინიც ბედნიერები არიან. მე მადლობას მიხდიან იმ პირველი ღამის მე სხვათა შორის. ბატონო ზურაბ, თქვენ აუცილებლად გეცოდინებათ პასუხი ამ კითხვაზე. მაინტერესებს, ხომ არ გადადის ქართული სექსი ევროპული სექსის სტილშიო? მაგრად აგზნება ხომ არ ნიშნავს იმას, რომ ცოლ-ქმარმა ჯერ დაკოცნონ ერთმანეთი ინტიმურ ადგილებში, როგორც ამას აკეთებენ საზღვარგარეთ თითქმის ყველგან? იცით რა, მე არ ვიცი ევროპული სექსი, მე არ ვიცი ქართული სექსი, აზერბაიჯანული. ქართულ სექს მე გეტყვით, წამოდი დავწოთ ვილაპარაკოთ, აი ეს არის ქართული სექსი. არა, სექსია, იცით, ეს არის უნივერსალური, ჩვენ ვართ ადამიანები, ჩვენ ვართ ჰომო საპიენს, ადამიანი გონიერი. ოღონდ სექსის დროს ესე იგი ადამიანი რამდენად გონიერი ეჭვმეპარება. ალბათ არც უნდა იყოს გონიერი რა, მაგრამ ასე არის თუ ისე, სექსია ყველგან. ბატონო ზურაბ, გეკითხებიან, რომელია მამაკაცის ეროგენული ზონებიო? მამაკაცის ეროგენული ზონები ძირითადად კონცენტრირებული არის გენიტალიებთან, ანუ სასქესო ორგანოებთან. განსხვავებით ქალისაგან, რომელიც უფრო, ასე ვთქვათ, უფრო გაფანტულია სხეულის სხვადასხვა ნაწილებში. მოკლედ ესე შემიძლია თქვა, ეს ეროგენული ზონა ბევრია. თუ ესე აინტერესებს, წიგნი წაიკითხოს ჩემი და ჩემ ლექციებს დაესწროს ილიაუნში, სხვადასხვა თავისუფალი ადგილი გასაღებად. მენელმა და მაინც დამერწმუნეთ, ხეულები ერთმანეთს ეგუება და სიყვარულთან კავშირი არ აქვს. ეთყობა ეს რაზადაც ვილაპარაკეთ იმაზე რეკომენდარი. ნუ საინტერესოა თავისთავად რა. ყველა აზრი პატივისცემას იმსახურებს, თუ ის რაღაცნაირად არგუმენტირებული. აქვს ამ ადამიანს რაღაც არგუმენტები. და ისევ გთხოვთ მიპასუხოთ, რა ზომის პენისია რეკომენდებული ქალის სრული დაკმაყოფილების თვინაო? 14.3 სანტიმეტრი. კიდევ. დაფნა მისცერე რა Facebook-შიც რა, საპასუხო SMS-შიც მისცერე, დააფიქსირე სიგძე. ზუსტი სქესის წარმომადგენლები რა ასაკში აღწევენ სექსუალურ სიმწიფის ეტაპს და როდიდან შეუძლიათ სრულყოფილი სექსუალური ცხოვრების დაწყება? Ну, მე ჩვენება რომ კითხვა საინტერესოა, იმიტომ რომ ახლა მართალია ქორწინების ასაკი ჩვენთან 16 წლელიც შეიძლება იყოს. მაგრამ ახლა საერთოდ ლაპარაკი მიდის ამ ასაკის აწევაზე ახლა რა და გარკვეული ლოგიკა ამაში არის, იცით? როდესაც ლაპარაკი არის ჰარმონიულ სექსზე რა, 15, 16, 14 წლის ასაკში და 17 წლის ასაკშიც რა, ну ცოტა ძნელი წარმოსადგენია ესა, განსაკუთრებით გოგონებისთვის ძნელი წარმოსადგენია. შესაბამისად, ესე იგი, აი ჰარმონიული სექსი, სრულფასოვანი სექსია რა. როდესაც ლაპარაკი არის ქალზე, მე მგონი ქალზე იყო აქ კითხვა რა. მე ფიქრობ, რომ სადღაც ესე იგი 19-20 19-20 წლის ასაკიდან 19-20, 21, 22 წელი, ალბათ ეს არის გარკვეულწილად იდეალური ასაკი იმისათვის, რომ დაიწყოს სქესობრივი ცხოვრება. შესაბამისად, უკვე შეიძლება დაქორწინდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ 23, 24, 25, 26 წლის ასაკი ცუდია. მშვენიერი კარგია ესეც. ადრეული ასაკი არ ვარგა რა. როგორც ადრეული ქორწინება არ ვარგა. ჩემს მეუღლეს სულ სექსი უნდა, მე კი სასტიკად არა. იქნებ მასწავლოთ, რა მოვუხერხო ჩემ ქმარს, რომ არ მოუნდეს. მაგასეთი კითხვა. მოდით იქნება სხვა რაღაცა გავაკეთოთ, იქნება თქვენ ეცადოთ, რომ უფრო მოგინდეთ რა, მე მგონი ეს უფრო სწორია ასეთ შემთხვევაში. დისარმონიასთან აგვაქვს საქმე. მალე ღრის პერმასო შეიძლება, რით შეიძლება გამოვასწორო წამლის გარეშე უკვე? წამლის გარეშე ვერ გამოასწორებ გენაცვალი, გამორიცხულია. გამორიცხულია ჯერჯერობით. თანამედროვე მედიცინა, სამედიცინო სექსოლოგია არ ფლობს ისეთ საშუალებებს, რომ ეს გაკეთდეს მედიკამენტების გარეშე. პირველი ხაზის თერაპია, არჩევანის მეთოდი არის მედიკამენტოზური თერაპია. რა თქმა უნდა, კეთდება ქირურგიული ოპერაციები. საქართველოში რამდენადაც ვიცი არა, მაგრამ საზღვარგარეთ კეთდება გარკვეული ქირურგიული ოპერაციები. Ну, შესაძლებელია კიდე მაგალითად ეკულაციის დრო გახანძლივდეს წინ დაცვეთის მერე.
აი კითხვა სხვა ჩვენს ამასთან დაკავშირებით ვარ 17 წლის არ მქონია სექსი და არც წინა დაცვეთ ამგვარად რაიმე პრობლემა შეიძლება მოხდეს პირველი სექსის დროს არავითარი სისულელია ახლა ეს უბრალოდ რა არის იცით გამოძახილი იმისა რომ თუ პირველი სექსის დროს ქალი კარგავს ქალიშვილობას ვაჟი კარგავს ვაჟიშვილობას ეს არის იდიოტიზმი ხას უსვავ არაფერ ვაჟიშვილობას არ კარგავს კაც არაფერი არ წდება და არაფერი არ ხდება მაგდროს. არის თუ არა ორალური სექსი მისაღები და რა რისკებთან არის დაკავშირებული გეკითხებიან. ორალური რისკი სექსუალურ პარტნიორებს შორის არანაირ რისკთან არ არის დაკავშირებული, უბრალოდ ერთადერთი რისკი ეს არის ჰიგიენა. ჰიგიენის დაცვა უნდა იცოდეს ადამიანმა რა. და საპონთან და თბილ წყალთან რელევანტური ურთიერთობა. მეგობრული თქვა. ბუღა სუნით გრძნობს რომ უნდა მდედრსო და კაცი რაფერ მიხვდეს რომ უნდა ქალს ნაკოლი არ არსებობს. Ну, სხვათაშორის ესე იგი ეს ფერამონებს უძახიან, მე მგონი აი ამ ნივთიერებას, რომელსაც გამოყოფს ადამიანის კესობრივი აქტივობის დროს ქალი და კაცი და ამბობს ესე ამბობენ რომ ქვეცნობიერად ესე იგი მამაკაციც და ქალიც ესე იგი რაღაცნაირად ამ სუნებს იგებენ რა. უფრო ზუსტად ახლა მიჭირს ამის თქმა. მაგრამ ისე ბევრი თვისებებია, ხალი როცა აღზნებულია, მე შემიძლია ვთქვა ყველაზე მარტივი სამი ტრიადა. ხშირი სუნთქვა, ბატისკანი, ბურძლავს. და ძუძუსთავების გამაგრება. აჟრუალებს. აჟრუალებს ხო და ძუძუსთავების გამაგრება. ახლა ძუძუსთავები ახლა ფლატ დამალული არ არის, შეიძლება მაგის ნახვა და მე ბიუსგალტერიდანაც შეიძლება გასინჯოს ფოთაშორის. თუ არაცია უფრო ადვილად, ახლა ლუბრიკაციას ვერაფერ ვერ მიხვდება. ბატონზურა გვეკითხება ადამიანი, ვერ ვიხსენებო ხელით რომ აკეთებენ იმას რა ქვიაო მასტურბაციაზე, მოკლედ შეკითხვა იმას სპერმის გათხელებას ხომ არ იწვევს ეგ ამბავი? სპერმის გათხელებას არა, მაგრამ ესე იგი რომ ის ვინც ლაპარაკობს სპერმის გათხელებაზე მუდმივად არა შეიძლება ტვინის გათხელების საფრთხის ქვეშ დადგეს ოდესღაც რა. არ არსებობს ეს რა. ეს სპერმის გათხელება რა არის საერთოდ რა? მითი. ვარ 20 წლის გოგო, მიყვარს ჩემი პარტნიორი, მაგრამ მასთან არ მიჩდება სექსის სურვილი. არის თუ არა პრობლემა ჩემში? მე მგონი ორივე შეა პრობლემა. ორივე შეა პრობლემა. მმ, ვაიმე რაღაცა SMS-ები მოდის ციფრებით და კოდირებული ძალიან ბევრი თან ერთი და იგივე ადამიანი აგზავნის. ესე იგი ჩემი აინტერესებს ყველაფერი ასაკიდან დაწყებული, მე მგონი ფეხის ზომით დამთავრებული და რა ხდება ნახევარი SMS-ები ამაზე. აა და კიდევ ასეთი შეკითხვა. მმ ისევ ეს ციფრები. მმ ეროგენული ზონები წავიკითხეთ. ხო, აი, ბოლო შეკითხვა, თურმე დრო აღარ ყოფნის, ბატონო ზურაბ. მასტურბირების საშუალო დოზა რა არისო კვირაში და თვეშიო? ესე იგი, თუ გავითვალისწინებთ, რომ ესე იგი ერთი ეაკულატის, ну, ჩავთვალოთ, ერთი მასტურბაცია, ერთი ეაკულატი არ არის? მოცულობა, გადმოთხევა, მოცულობა არის 2-დან 5 მილილიტრამდე, ავიღოთ საშუალო, 3-3.5 მილილიტრი. ესე იგი კვირაში ორჯერ, ხო? 3.5-ი ორჯერ 7 მილილიტრი კვირაში. ეს არის თქვენი პულტი. თვეში 28 მილილიტრი. აი ეს არის დოზა, გენაცვალეთ. 5 ხემძღვანელო. დიდი მადლობა ყველას, ვინც გვისმენდა, დრო ამოიწურა, ძალიან ბევრი კითხვა კიდევ დარჩა პასუხგაუცემელი. გელოდებით მომავალ სამშაბათს ამავე ტალღაზე, ამავე შემოდგენლობით. კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. რადიო იმედის ეთერშია. გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არამხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმდევრებს.